თეატრში მორიგი პრემიერა გაიმართა რეჟისორმა გოჩა კაპანაძემ ცნობილი იუმორისტული სპექტაკლი ჯაზში მხოლოდ ქალიშვილებია დადგა. იზი დაიმონდისა და ბილი უაილდერის პიესის ინტერპრეტირების მიხედვით წარმოდგენილმა სპექტაკლმა მაყურებლის მოწონება დაიმსახურა. როგორც რეჟისორი აღნიშნავს, ამგვარი ჟანრის თეატრი, როგორც ჩანს, მოენატრა მაყურებელს და დარწმუნებულია, რომ სპექტაკლს წარმატება ექნება. დაგეგმილია სპექტაკლის წარდგენა გასტროლზე ყაზახეთში. ვფიქრობ, რომ დღევანდელმა დარბაზმა აჩვენა, რომ მოენატრა მაყურებელს ესეთი სტილის სპექტაკლები, ჟანრის, უფრო მსუბუქი, მუსიკალური კომედია, ფარსი და ვფიქრობ, რომ დღეს ბათუმის თეატრმა თავის მაღალი რანგი აჩვენა კიდევ ერთხელ და ვფიქრობ, რომ ის მაყურებელი კმაყოფილი წავიდა, რომელიც დღეს იყო და მომავალშიც ეყოლება, ვფიქრობ, ამ სპექტაკლს. ძალიან კარგად ჩაიარა, მე ვფიქრობ. ადამიანები ძალიან კმაყოფილები არიან და მე ვულოცავ ბათუმის მაყურებელს და არა მარტო ბათუმის და ვუსურვებ, რომ ამ სპექტაკლს ყავდეს ძალიან ბევრი მაყურებელი, რაც დარწმუნებული ვარ, რომ ეყოლება.